მართლმადიდებელი ეკლესია დღეს პეტრე პავლობას აღნიშნავს საზეიმო ღვთისმსახურება დილიდან საქართველოს ყველა მოქმედ ეკლესიაში ტარდება. მართლმადიდებელი ეკლესია მოციქულთა შორის განსაკუთრებულ პატივს წმინდა პეტრე და წმინდა პავლე მოციქულებს მიაგებს დღესვე დასრულდა პეტრე პავლობის მარხვა. გილოცავთ პეტრე პავლობის დღესასწაულს და გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მოლოცვას და ლოცვაკურთხევას. დღეს ჩვენ აღნიშნავთ წმინდათა მოციქულთა თავთა პეტრეს და პავლეს ხსენებას. ეს დიდებული მოციქულები და მათთან ერთად მთელი მოციქულთა დასი მოგმართავენ ჩვენ მოწოდებით, რომელსაც ჩვენ შეძლებს და გვარად უნდა ვუპასუხოთ. ეს არის ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიის მოწოდება. ეს არის თვით უფალ იესო ქრისტეს მოწოდება, რომლის სიტყვებსაც წმინდა მოციქული მარკოს მახარებელი ასე გადმოსცემს: წადით და მოიარეთ მთელი ქვეყანა და უქადაგეთ ყველას, ყველა ადამიანს. ხოლო მოციქულ მათეს მახარებელს ასეთი სიტყვები მოჰყავს უფალ იესო ქრისტესი: ყველას, ვინც მაღიარებს მე წინაშე კაცთა, მეც ვაღიარებ ჩემი ზეციერი მამის წინაშე. და რას ნიშნავს აღიარებდე ქრისტეს? ეს ნიშნავს იქადაგო ქრისტე და იქადაგო მისი სახარება. და რას ნიშნავს სახარების ქადაგება? სახარება, ეს არის სახარება სიყვარულზე, რომელიც ღმერთია და რომელიც ყოველ ჩვენგანშია. მაგრამ ეს სიყვარული ჩვენში უნდა გაიხსნას. და მაშინ გაიხსნება ჩვენში საღვთო საწყისი. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის მიერ საქართველოსთან დაკავშირებით მეგობარი აქტის მიღება ქართულ პოლიტიკურ სპექტრში შეფასებების თემაა. კანონპროექტი, რომელსაც ორპარტიული მხარდაჭერა აქვს, ითვალისწინებს სანქციებისა და სამოგზაურო შეზღუდვების დაწესებას იმ პირებისთვის, რომლებიც ძირს უთხრიან დემოკრატიას საქართველოში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების აზრით, დოკუმენტი მეგობრული არ არის და ამერიკის შეერთებულ შტატებს მოუწოდებენ, რომ საქართველოს განვლილი გზა და გატარებული რეფორმები ობიექტურად შეაფასოს. მეგობარი აქტის მთელი არსი სუსტად არის ის, რომ და ეს არაერთხელ დადასტურებულ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ბაიდენის და მაკრონთან ერთად გაკეთებულ განცხადებაც ამ არსის იყო, რომ ჩვენი პარტნიორები ყოფენ ხელისუფლებას და ყოფენ ქართველ ხალხს. ჩვენს პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით, რომ ქართველი ხალხის ნება ევროინტეგრაციაზე და ნატოში ალიანსი არის უწევი და ამის გამო ჩვენ ისინი ვიდგან გვერდში და მხარს გვიჭერენ და გვეხმარებიან. რაც შეეხება პერსონალურ პასუხისმგებლობებს, აი ამ ადამიანების აუცილებლად როგორც დაიწყო, ესე გაგრძელდება. უმძიმესი ვითარება არის საგარეო ასპარესზე. უფრო მეტიც, გუშინ მე ვფიქრობ კონგრესში მეგობარი აქტის მიღებით ძალიან კაფიოდ გამოიკვეთა რა რეალობას წინაშე ვგავართ ჩვენ. თოში მიჭირავს ეს მეგობარი აქტი და ამას აქვს ორი მნიშვნელოვანი განზომილება. თუ ჩვენ 26 ოქტომბერს ცვლით ხელისუფლებას და ვაგრძელებთ დასავლური ინტეგრაციის გზას, ჩვენ ძალიან დიდი პერსპექტივა გვაქვს. უვიზო მიმოსვლა ამერიკასთან, თავისუფალი ვაჭრობა, ამერიკული ინვესტიციები. ან მეგობრობა უნდა გინდოდეს სახელმწიფოსთან, ან არ უნდა გინდოდეს. შესაბამისად, თუ ერთხელ გაუწდი სახელმწიფოს საქართველოს, რომ მეგობარი ხარ და მეორე ხელით იქ სანქციებით ემუქრები, ურთიერთობების გაწყვეტით ემუქრები, ეს არც მეგობარი აქტია და არც არაფერი, ხო? ახლა როდესაც კონგრესმენი ამბობს, რომ მეგობარი აქტი ყოფილა თურმე და ეს სანქციების შემცველი მეგობარი აქტი ყოფილა, იმიტომ რომ მეგობრობა უნდათ, ნუ მაშინ ვიპასუხოს სანქციებს რო ადებს რუსეთს, მეგობრობა უნდათ რუსეთთან. ეხლა ეს განცხადებები ზოგადად კეთდება საელჩოების მხრიდან, იქნება თუ სხვა ქვეყნების მხრიდან, ერთადერთი მიზნით
რომ როგორმე ეს ცოცხალმკვდარი პოლიტიკური ოპოზიცია გამოაფხიზლონ. ჩვენი ამერიკელი მეგობრებისთვის ცნობილი არის და ეს ჩვენ სხვადასხვა ფორმატში გვაქვს უკვე ნათქვამი გაჟღერებული, თუ რაც უხილები აქვს ქართულ საზოგადოებას ამ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში, რომ ჩვენმა ამერიკელმა მეგობრებმა ამ წუხილებს სათანადოდ უპასუხონ. გასცემ კიდევ ერთხელ ყოფილი მცდარი გადაწყვეტილებები ამერიკის შეერთებული შტატებისა საქართველოსთან მიმართებით, მე წეღანი ახსენე კიდევაც, აგვისტოს ომიდან 6 თვეც არ იყო გასული, ოდესაც ამერიკის შეერთებული შტატებმა გადატვირთვის პოლიტიკა გამოაცხადა ჩვენი ქვეყნის ოკუპანტ რუსეთთან, არ დაწესებული არც ერთი სანქცია. აგვისტოს ომიდან 2 წელი ცარ იყო გასული, ოდესაც წითელ მოედანზე ამერიკელი ჯარისკაცები მონაწილეობას იღებდნენ აღლუმში რუსეთის პრეზიდენტის თანდასწრებით. და რა თქმა უნდა, დღეს ბევრი აცნობია ეს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს იყო მაშინ მცდარი გადაწყვეტილება. ამიტომ შეცდომები საქართველოსთან მიმართებით ამერიკის შეერთებული შტატების და ყოფილა და ფიქრობ რომ ის რომ და ჩვენ ამიტომ მოლოდინი ვართ იმის, რომ ამ შემთხვევაში ეს შეცდომები თავიდან იქნება აცილებული. თუ კი ჩვენ ღირებულებებზე საუბრობთ და ჩვენ ევროპელ და ამერიკელ მეგობრებთან ერთად, თუ კი ჩვენ გვაქვს ეს საერთო ღირებულებები და ეს არ არის ფასადი, მაშინ უნდა ვიმოქმედოთ ამ ღირებულებების მიხედვით. და ეს ღირებულებები ჩვენ კარნახობს ერთ რამეს. თუ კი შენ შედიხარ შენი პარტნიორი ქვეყანაში და ხარჯავ ფულს ორგანიზაციებში, რომლებსაც აქვს გავლენა პოლიტიკაზე, შენ გაქვს მარტივესი პასუხისგებლობა იმ ქვეყნის მოქალაქეების მიმართ, რომ იყო გამჭვირვალე და იმ მოქალაქეებს უთხრა, რომ აი ეს ფული, რომელსაც მე ვხარჯავ თქვენი დახმარებისთვის, ასე არის ნათქვამი, ეს ფული იხარჯება ამ ორგანიზაციაში, ამ მიზნისთვის. ჩალო პაპუაშვილი აცხადებს, რომ თუ ევროკავშირისგან ქვეყნისთვის განსაზღვრული თანხა NGO სექტორში გადაინაცვლებს, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ფულის უკან დგას ინტერესი და წავა იქ, სადაც ეს ინტერესი შესრულდება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ასევე აღნიშნა, რომ სახელმწიფომ თავად უნდა იზრუნოს საკუთარ ქვეყანაში მშვიდობასა და თავდაცვის უნარიანობაზე. მისივე შეფასებით, ეს არის გარკვეული გამოცდილება და გაკვეთილი ამ განცხადებით პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოში ევროკავშირის ელჩის განცხადებას გამოეხმაურა იმის შესახებ, რომ გაყინულია 30 მილიონი ევრო, რომლის გადარიცხვას ევროკავშირის შირი საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთვის გეგმავდა. სამწუხარო არის ეს დამოკიდებული, რომელსაც ჩვენ ხედავთ, განსაკუთრებით როდესაც ეს საქმე ეხება ქართულ ჯარს, რომელმაც პარტნიორებთან ერთად არაერთხელ ისახელა თავი სხვადასხვა ცხელწალში და მე კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა. მაშინ როდესაც ნატოს წევრი ქვეყნების უმრავლესობა იყო წარმოდგენილი რამდენიმე ათეულით ან რამდენიმე ჯარისკაცით ავღანეთში, საქართველოს თავდაცვის ძალები წარმოდგენილი იყვნენ მეოთხე თავის შემადგენლობით ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის და იტალიის შემდეგ ავღანეთში და ასრულებდნენ ურთულეს მისიებს ავღანეთში. გარდა ამისა, მაშინ როდესაც ნატოს ჯარები გამოდიოდნენ ავღანეთიდან, საქართველოს მთავრობამ და მათ შორის ჩვენს ტერიტორიით უზრუნველყავით ამ ჯარების სწრაფი გამოყვანა ავღანეთიდან და ამაში საქართველომ მაშინ შეასრულა გადამწყვეტი როლი და ამაზე დიდ მადლობებსაც ვიღებით. ნუ სამწუხაროა, რომ პოლიტიკური კონიუნქტურის და გარკვეული პოლიტიკური გემოვნებებით თუ არ ვიცი რაღაც პოლიტიკური მიზანშეწონები და გამომდინარე ხდება ასეთი გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენს გასაკეთებელ საქმეს სხვა არ გააკეთებს და რა თქმა უნდა თავდაცვის ძალები უპირველეს ყოვლისა ჩვენი ინტერესის სფერო არის და ეს ფაქტიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სახელმწიფომ თავად უნდა იზრუნოს უპირველეს ყოვლისა თავის თავდაცვის საკუთარ ქვეყანაში მშვიდობაზე და თავდაცვის უნარიანობაზე და ამიტომაც ეს რა თქმა უნდა არის ჩვენთვის გარკვეული გამოცდილება. არანაირი პირდაპირი საბიუჯეტო თანხები საფრანგეთის ბიუჯეტიდან საქართველოს ბიუჯეტში არ არსებობს. ამიტომ არ ვიცი მე სიმართლე გითხრათ, რაზე იყო აქ საუბარი. ამიტომ ცოტა გაუგებარი იყო ეს კომენტარი. ხო, რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომ ესე იგი ჯარს მოაკვდება, უბრალოდ ჯარისთვის განსაზღვრული თანხა თუ ქვეყნისთვის განსაზღვრული თანხა გადაინაცვლებს NGO სექტორში, მე მგონი ესაა ჩვენ პირდაპირ საჭიროში რაც ხდება. რაზეც სადაც ფიქრობენ, რომ ვინც ატარებს მათ ინტერესს, იქით მიდის ფული. ფლორიდაში უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატის დონალდ ტრამპის შეხვედრა გაიმართა.
Социалур ქსელში ვიქტორ ორბანი წერს, რომ დონალდ ტრამპი უკრაინის კონფლიქტის მოგვარებას აპირებს. დიდი პატივი იყო დონალდ ტრამპთან სტუმრობა განვიხილოთ მშვიდობის დამყარების გზები. დღის კარგი ამბავი ის აპირებს მის მოგვარებას, აცხადებს ვიქტორ ორბანი. შეერთებული შტატები უკრაინას 225 მილიონი დოლარის სამხედრო დახმარების ახალ პაკეტს გადასცემს. ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ვოლოდიმირ ზელენსკისთან შეხვედრისას განაცხადა. როგორც ამერიკის პრეზიდენტმა აღნიშნა, მან სამხედრო დახმარების ახალ პაკეტს გუშინ მოაწერა ხელი. ბაიდენმა ასევე აღნიშნა, რომ ამერიკა მუშაობს ნატოს მოკავშირეებთან, რათა უკრაინამ F-16 ტიპის თვითმფრინავების გამოყენება მიმდინარე ზაფხულს შეძლოს. თავის მხრივ უკრაინის პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა ჯო ბაიდენს სამხედრო დახმარების პაკეტთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ მიმდინარე წელს უკრაინის სამშვიდობო სამიტის მეორედ ჩატარება საჭიროა.